ეთერშია კურიერის სპეციალური გამოშვება 17 საათი და 10 წუთი. ქვეყნის თავისუფლების ისტორიული საათი. ზუსტად 10 წუთში მთელ ქვეყანაში დამოუკიდებლობის გამოცხადების ისტორიულ დროს სახელმწიფო ჰიმნი შესრულდება. ეს იქნება დღევანდელი დღის კულმინაციური მომენტი, რომელსაც კურიერი პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. როცა 1918 წლის 26 მაისს დღის პირველ საათზე თბილისში ჯერ ამიერკავკასიის სეიმის დაშლა გამოცხადდა, შემდეგ კი იმავე დარბაზში ზუსტად 17 საათსა და 10 წუთზე ეროვნულმა საბჭომ ქვეყნის დამოუკიდებლობის აქტი მიიღო და ნოე ჟორდანიამ ისტორიული დოკუმენტი წაიკითხა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი საქართველოს პრეზიდენტს დამოუკიდებლობის დღეს ულოცავს. მილოცვის წერილს ქართულ მხარეს ამერიკის ელჩის მოვალეობის შემსრულებელი ალან პერსელი უზიარებს. როგორც დონალდ ტრამპის მილოცვაშია ნათქვამი, ეს წელი ახალ შესაძლებლობებს იძლევა ამერიკელ და ქართველ ხალხს შორის მეგობრული კავშირების გასაახლებლად და ქვეყნებს შორის უსაფრთხოებისა და კეთილდღეობის ხელშეწყობისთვის. ძვირფასო ბატონო პრეზიდენტო, ამერიკის შეერთებული შტატების სახელით ქართველ ხალხს ვულოცავ ეროვნულ დღესასწაულს. ეს წელი ახალ შესაძლებლობებს იძლევა ამერიკელ და ქართველ ხალხს შორის მეგობრული კავშირების გასაახლებლად და ჩვენი ქვეყნების უსაფრთხოებისა და კეთილდღეობის ხელშეწყობისთვის. შეერთებული შტატები კვლავაც განუხრელად უჭერს მხარს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას მის საერთაშორისოდ აღიარებულ საზღვრებში. ჩვენ მხარს უჭერთ ქართველ ხალხს მდგრადი უსაფრთხოების, თვითგამორკვევისა და დამოუკიდებლობისკენ სწრაფვაში, ნათქვამია დონალდ ტრამპის მისალოც წერილში. საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობა და ევროკავშირის წევრი ქვეყნების საელჩოები საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით ერთობლივ განცხადებას ავრცელებენ. როგორც ტექსტში აღნიშნული, ისინი კვლავ ადასტურებენ ევროკავშირის ურყევ მხარდაჭერას საქართველოს დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს ულოცავს ისრაელის საგარეო საქმეთა სამინისტრო. ძვირფასო საქართველო გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს. გულწრფელად თქვენი ისრაელი, წერია საგარეო უწყების მილოცვაში. ეს დღე ყველა იმ ქართველს ეკუთვნის, ვინც საქართველოს დამოუკიდებლობისთვის იბრძოდა სამშობლოში თუ მის ფარგლებს გარეთ, ნათქვამია შვეიცარიის საელჩოს განცხადებაში. 26 მაისს საქართველოს ულოცავს იაპონიის საელჩოც. დიპლომატიური მისია გამოთქვამს იმედს, რომ იაპონიასა და საქართველოს შორის მეგობრული ურთიერთობები კიდევ უფრო გაღრმავდება. დღეს დილიდან სადღესასწაულო განწყობა მთელ ქვეყანაში. მთავარი ღონისძიების პარალელურად, რომელიც თავისუფლების მოედანზე გაიმართა, დედაქალაქში საზეიმო მოვლენების ეპიცენტრი ორბელიანის მოედანი და ალექსანდრეს ბაღია. სწორედ ამ ორ ლოკაციაზე მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობს კულტურული, სპორტული, გასართობი და საბავშვო აქტივობები. სადღესასწაულო ღონისძიებები მთელი ქვეყნის მასშტაბით გალა კონცერტებით დასრულდება. ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია, რომ ეს დღე გვაერთიანებს და მართლა რწმენა გვაძლიერებს და სიყვარული გვაერთიანებს. მიხარია, რომ ორბელიანის მოედანი სავსეა ახალგაზრდებით, ბავშვებით, უფროსებით. მიხარია, რომ ბევრი მეწარმეა გამოსული. მიხარია, რომ ღვინით, ხორბლით და ყველა ხვავით და ბარაქით ხვდებით ამ დღეს. მინდა, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს მშვიდობიანი, წარმატებული და ჩვენი კულტურა იყოს ის მაღალი ხმა, რომელიც მთელ მსოფლიოში წარმოგვაჩენს და გამოგვარჩევს. გილოცავთ კიდევ ერთხელ და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. კონცერტს მუსიკალურად გააფორმებს მაესტრო ნიკა ნიკვაშვილი, თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის ორკესტრის მუსიკოსებთან და ბენდის მუსიკოსებთან ერთად. კონცერტში მონაწილეობს თითქმის ყველა სახელმწიფო ანსამბლი, წარმოდგენილი იქნებიან ჩვენი ვარსკვლავები და შესრულდება, რა თქმა უნდა, თემატიკიდან გამომდინარე, ჩვენი ქვეყნის საუკეთესო კომპოზიტორების მიერ შექმნილი ნაწარმოებები. იმედი მაქვს, რომ ტელემაყურებელიც და დამსწრე საზოგადოებაც სიამოვნებას მიიღებენ. სადღესასწაულო ღონისძიებებია თბილისის გარდა ქვეყნის კიდევ 20 ქალაქში. დღის მთავარი ოფიციალური ღონისძიების დასრულების შემდეგ პრემიერი მინისტრთა კაბინეტის წევრებთან ერთად გორში ჩავიდა, სადაც ღონისძიებების მასპინძელი შინაგან საქმეთა სამინისტროა. გორის ცენტრალურ მოედანსა და საგრებლოს მიმდებარე ტერიტორიაზე მოწყობილია ჭკვიანი ქალაქი. გამოფენილია შინაგან საქმეთა სამინისტროსა და თავდაცვის ძალების სპეციალური ტექნიკა და აღჭურვილობა. საქართველოს გაუმარ! ჯოს! გაუმარ! ჯოს! მე მინდა ჩვენს ქვეყანას, ჩვენს სამშობლოს მივულოცო ეს დღე. თუ ვიტყვით, რომ ყველაფერი არის შედარებითი,
იმდენად დიდი ღირებულება, იმდენად დიდი მონაპოლარია ჩვენს კონკრეტულ შემთხვევაში ქვეყნის დამოუკიდებლობა, რომ მასთან შედარებით ხდება ყველაფერი მეორე ხარისხოვანი, რადგან აქედან გამომდინარეობს მშვიდობის უზრუნველყოფის გარანტიებიც, უსაფრთხოების უზრუნველყოფის გარანტიებიც, აქედან გამომდინარეობს კეთილდღეობაც და ეროვნული სიამაყეც. ეს არის ყველაზე მთავარი და ქართველი ადამიანი, ქართველი კაცი და ქალი ყოველთვის ამისთვის იყო მზად, ამისთვის თავგანწირვისთვის იყო მზად და კარგად ქონდა ქართველს ყოველთვის გათვითცნობიერებული, რამდენად დიდია დამოუკიდებლობის ფასი. ამიტომ არის ყველაზე ძვირფასი სიტყვაც და ყველაზე ძვირფასი ღირებულებაც ვილოცავ მთელს ქვეყანას დამოუკიდებლობის დღეს და თაობები უნდა გაიზარდონ იმ რწმენით, იმ განწყობით, რომ ეს არის მთავარი და მისგან გამომდინარეობს ყველაფერი დანარჩენი. თუ კი იქნება ქვეყანა დამოუკიდებელი, ამ შემთხვევაში ჩვენი ეროვნული იდენტობა იქნება ის საკითხი, რომელზეც თავისუფლად შეგვეძლება საუბარი. შესაბამისად, ამაზე დიდი დღე არ არსებობს და ეს დღე ჩვენია, ვილოცავ მთელს საქართველოს. დღის მთავარი ღონისძიება კი ზუსტად 11 საათზე დაიწყო ეროვნული გვარდიის ორკესტრის შესრულების თანხლებით. თავდაცვის ძალების სხვადასხვა ქვედანაყოფმა თავისუფლების მოედანზე ადგილები ეტაპობრივად დაიკავა. მოედანზე ერთმანეთის მიყოლებით განლაგდნენ თავდაცვის აკადემიის სტუდენტები, კადეტები, სპეციალური ოპერაციების ძალები, აღმოსავლეთისა და დასავლეთის სარდლობები. ქვეყნის 600-მდე რეკრუტმა სამხედრო ფიცი დადო. წლევანდელი ეროვნული დღესასწაულის მთავარი კონცეფცია ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებიდან 1700 წლის იუბილეს ეძღვნება. სწორედ ამიტომ ფიცის დადების ცერემონია წელს უპრეცედენტოდ მასშტაბური იყო. დედაქალაქის პარალელურად რეკრუტებმა ფიცი ერთდროულად დადეს ქვეყნის 12 რეგიონში, უძველეს ქრისტიანულ ეკლესიურ მონასტრებთან. ფიცის დადების შემდეგ რეკრუტებმა ჯარისკაცის მრწამსი წარმოთქვეს. შეკრებილებს სიტყვით მიმართეს ქვეყნის პირველმა პირებმა. თავისუფლების მოედანზე ღონისძიების ოფიციალური ნაწილი ავიაციის სადემონსტრაციო გადაფრენით დასრულდა. დღეს ავიაციისა და საჰაერო თავდაცვის სარდლობა სადემონსტრაციო გადაფრენას ასრულებს. სადემონსტრაციო ფრენაში საქართველოს მოქალაქე! შევდივარა სამხედრო სამსახურში! ვინცო! ვინცო მოვიხადო ჩემი მხედრული ვალი საქართველოს წინაშე! ვინცო! კანდიდატი რა ჩავიწოლო სამხედრო საქმე! გისწავლოთ განვაგდო წინამორთა მხედრული ტრადიციები! ვინცო! კიდე დავიწყო სამხედრო დისციპლინა! ვინცო! კიდე დავდგეს საქართველოს სადარაჯოზე! დასიტოცხლის უკანასკნელს უდავდე! ვიმტოლობ დერზე გამარჯვებისათვის! თუ ამის გავდე! პასუხისმგებელი ვიქნები ღვთისა და ქვეყნის წინაშე! ვარავდეს ღმერთი! წლევანდელი დღესასწაულის ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი ნაწილი კი ტრადიციულად სამხედრო ტექნიკის გამოფენაა. მოქალაქეებს საშუალება აქვთ ახლოს დაათვალიერონ როგორც უცხოური, ისე ქართული ეროვნული წარმოების შეერაღება. საგამოფენო სივრცეებში წარმოდგენილია დელტას დიდგორის სერიის მრავალფუნქციური ჯავშანმანქანები, თანამედროვე საარტილერიო და ტანკსაწინააღმდეგო სისტემები, სპეცდანიშნულების რაზმების შეერაღება და სამთო აღჭურვილობა. სტუმრებს სამხედრო მოსამსახურეები აღჭურვილობის დანიშნულებისა და შესაძლებლობების შესახებ ინფორმაციას აწვდიან. ვემსახურები საქართველოს და ძალიან ვამაყობ, რომ მე ვარ ქართველი და ძალიან მიხარია და აი ამისათვის მინდა რომ მოვხადო ღმერთს ძალიან დიდი მადლობა. ყოველთვის ოჯახთან ერთად მოვდივართ, ეს მთავარია, თუ ამ ასაკიდან სამშობლოს სიყვარულს არის სწავლის ბავშვი მე არ ეყვარება, ამიტომ უნდა უყვარდეს ჩვენი სამშობლო და სჭირდება ჩვენ სამშობლოს აი ესეთი ადამიანები და ერთიანობა და გილოცავთ, ულოცავ სრულიად საქართველოს დღევანდელ დღეს. გილოცავთ დღევანდელ დღეს, მრავალ დაესწროს საქართველო და უფრო მეტად გამთლიანებული და გაერთიანებული ყოფილიყოს. ბედნიერები არიან, რომ ნახულობენ აქაურობას და აღნიშნავენ დღევანდელ დღეს.
სულ რამდენიმე წამში ზუსტად 17 საათი და 10 წუთი შესრულდება ქვეყნის თავისუფლების ისტორიული საათი, როცა 1918 წელს საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი მიიღეს. სწორედ ახლა მთელი ქვეყნის მასშტაბით საზეიმო დაჟღერდება სახელმწიფო ჰიმნი, როგორც დედაქალაქში, ასევე ქვეყნის არაერთ ქალაქში. და კიდევ ერთხელ გავხსენოთ, რატომ არის მნიშვნელოვანი ეს დრო. 1918 წლის 26 მაისს დღის პირველ საათზე თბილისში გოლოვინის ყოფილი სასახლის დარბაზში დღევანდელი მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში ჯერ ამიერკავკასიის სეიმის დაშლა გამოცხადა, შემდეგ კი ზუსტად 17 საათსა და 10 წუთზე ეროვნულმა საბჭომ ქვეყნის დამოუკიდებლობის აქტი მიიღო. პირდაპირ ეთერში ვთქვით საქართველოს დამოუკიდებლობა. მოგესალმებით, ძვირფასო საზოგადოებაო, გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. 1918 წლის 26 მაისი საქართველოს ეროვნული სასახლის სარკებიან დარბაზში მოეწერა ხელი საქართველოს დამოუკიდებლობის აქტს. ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი. ზუსტად 17 საათსა და 10 წუთზე მთელი ქვეყნის მასშტაბით ეროვნული ჰიმნი შესრულდა, რომელსაც ჩვენი მაყურებელი პირდაპირ ეთერში ადევნებდა თვალს. ახლა კი განვაგრძობთ გამოშვებას. ამერიკის პრეზიდენტის დონალდ ტრამპის და სხვადასხვა ქვეყნის პირველი პირების მილოცვების პარალელურად საქართველოს გზავნილებს მთელი მსოფლიოდან იღებს. ბრაზილიაში საქართველოს დროშის ფერებში განათდა სატელევიზიო ანძა, ასევე ეროვნული ბიბლიოთეკის შენობა და მანე გარინჩა სახელობის ეროვნული სტადიონი. კორეის რესპუბლიკაში საქართველოს სახელმწიფო დროშის ფერებში განათდა ქალაქის ცენტრალურ ნაწილში მდებარე ნამსანის ანძა, მდინარე ჰანის, სებიტისა და გაბიტის ხელოვნურ კუნძულებზე განთავსებული ცნობილი არქიტექტურული კომპლექსები და ბამპოს ხიდის ცისარტყელას შადრევანი. ირლანდიაში დუბლინის ცენტრში საქართველოს სახელმწიფო დროშები გამოფინეს. საქართველოს ეროვნული დროშის ფერებში განათდა ასევე მადრიდში სიბელესის მოედანზე არსებული შადრევანი, სტამბოლის ფათიჰ სულთან მეჰმეთის ხიდი, დელიში უძველესი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი ქათაბ მინარი, ბაქოს ოლიმპიური სტადიონი და ჰეიდარ ალიევის ცენტრი. სოფლის სხვადასხვა ქალაქში გაიმართა საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიმიძღვნელი საზეიმო ღონისძიებები. ჟენევაში სოფლის სავაჭრო ორგანიზაციის შენობაში მოეწყო ქართული პოლიფონიისა და გალობის საღამო. მიღება გაიმართა მილანში, ვისკონტების ისტორიულ სასახლეში, რომელსაც ადგილობრივი ხელისუფლების, დიპლომატიური კორპუსის, კულტურის, ბიზნესისა და დიასპორის წარმომადგენლები დაესწრნენ. რუმინეთში კი ბუზოუს ეროვნულ მუზეუმში გაიხსნა გამოფენა, სადაც წარმოდგენილია არაერთი ექსპოზიცია, საქართველოს ბუნება, საქართველოს ღვინის სამშობლო, ქართული დამწერლობის სამი სახეობა და ეთნოგრაფიული კუთხე. ნიუ-იორკში ისტორიულ ბოულინგ გრინ პარკში საქართველოს დროშა აღმართეს. ჰარვარდის კლუბში კი გაიმართა ოფიციალური მიღება დიპლომატების, ბიზნესისა და დიასპორის წარმომადგენლებისთვის. პოლონეთის ხელისუფლების წევრებს დიპლომატიურ კორპუსს და ქართულ დიასპორას უმასპინძლეს ვარშავაში საქართველოს საელჩოს მიერ ორგანიზებულ მიღებაზე. ბუენოს-აირესში კოლუმბიის სახელობის თეატრის ისტორიულ დარბაზში გაიმართა თბილისის სახელმწიფო კამერული ორკესტრის კონცერტი და სადღესასწაულო მიღება.
ეს იყო ბოლო ინფორმაცია, კურიერი გემშვიდობებად ზუსტად 6 საათამდე დროებით.